პოეტ ზვიად რატიანს თბილისის საქალაქო სასამართლომ 2 წლით პატიმრობა მიუსაჯა. პოლიციელზე თავდასხმაში ბრალდებული პოეტის ბრალი მოსამართლე გიორგი გელაშვილმა განაჩენის გამოცხადებისას გადააკვალიფიცირა. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 353 მუხლის პირველ ნაწილზე და იგი დამნაშავედ ცნო პოლიციის მიმართ წინააღმდეგობაში. პროკურატურა მას პოლიციელზე თავდასხმას ედავებოდა. როგორც წინა პროცესებზე ჩვენ საუბრობდით, ქმედება ინტენსივობის გათვალისწინებით, რომელიც მინიმალური ზემოქმედებით ხასიათდებოდა, ვერ აღწევდა თავდასხმის ხარისხს, შესაბამისად, მოსამართლეებს სწორედ ამ გარემოებაზე გაამახვილა ყურადღება და გადააკვალიფიცირა ქმედება. სიმართლე გითხრათ, მოლოდინი ამ რეალობაში ნაკლები იყო, იქიდან გამომდინარე, რომ გუშინ მაღალი თანამდებობის პირების მიერ კეთდა გარკვეული მითითებები ამ საქმესთან დაკავშირებით. ჩვენ სასჯელის ნაწილში გავასაჩივრებთ აღნიშნულ გადაწყვეტილებას, თუმცა ალბათ მთავარი რაც არის ამ საქმესთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი არის ის, რომ ასე ბრალის წარდგენა ავტომატურად პოლიციელზე თავდასხმის მუხლით, რაც ფაქტობრივად უკვე მყარადადგენილი პრაქტიკა არის და ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ხდება 353 მუხლის პირველი ნაწილით განაჩენების დადგენა, უმეტეს შემთხვევაში დევნა იწყება ხოლმე და ბრალად წარადგინებათ 353 მუხლის პრიმა ნაწილით, რაც გულისხმობს პოლიციელზე თავდასხმას და როგორც აღნიშნეთ, ამ შემთხვევაში მთავარი გარემოება, რაზეც მოსამართლემ განაჩენში ყურადღება გაამახვილა, იყო სწორედ ხარისხი და ქმედების ინტენსივობა. გადაკვალიფიცირება ამ საქმეზე მნიშვნელოვანია კვალიფიკაციის შეცვლა, თუმცა ბუნებრივია მნიშვნელოვანია ასევე ვნახოთ სასამართლოს დასაბუთებული განაჩენის შემდგომ უფრო გვექნება შესაძლებლობა შესაბამისი შეფასება მოვახდინოთ ამ საკითხის. ბუნებრივია იმ მუხლის ფარგლებშიც, თქვათ რა მუხლსაც გადააკვალიფიცირა სასამართლომ, წარდგენილი ბრალდება, ვფიქრობთ, რომ რა თქმა უნდა შესაძლებელი იყო არ გამოეყენებინა მოსამართლეს რეალური სასჯელი თავისუფლების აღკვეთა და ვთქვათ შემოფარგულიყო ჯარიმით. ამ ნაწილზეც შევხედავთ სასამართლოს დასაბუთებულ განაჩენს. გადაწყვეტილების გამოცხადებამდე ზვიად რატიანმა სასამართლოს საბოლოო სიტყვით მიმართა. რა თქმა უნდა, ნორმალურ გარემოში სილის გაწვნა აზრად არავის მოუვიდოდა. ვართ აბსურდში, რომელიც ერთმა კაცმა და მისმა მოსამსახურე პერსონალმა ამ ქვეყანაში შექმნა. რა იყო მიზეზი? დარწმუნებული ვარ იცით, რომ ქართულ ენაში არის ასეთი სიტყვა სინდისი. რაშიც არ ვარ დარწმუნებული ისაა, რომ იცით, ეს სინდისი, პირობითი სინდისი, ადამიანს ზოგჯერ აწუხებს. მესმის, რომ ეს არ იზომება კანონით, ისევე როგორც ტკივილი და სიძულვილი არ იზომება კანონით. ეს სინდისი მაწუხებდა მე. მაწუხებდა და არა იმიტომ, რომ ვინმეზე მეტი ვარ. ასე დაალაგდა და ასე ხდება. არც საამაყოდ თვლი ამ ჩემს მიერ გაწნილ სილას და არც დანაშაულად. ალბათ 2 თვით ადრე ვიდრე დამაპატიმრებდნენ ბათუმელებმა მთხოვა წერილის დაწერა მზია შესახებ. რაღაც დავწერე, აივანზე გავედი. კმაყოფილი, ბედნიერი ვიყავი, რომ დავწერე, რომ მოვასწარი ვადებში. ვიგრძენი ძალიან დიდი სირცხვილი. დავწერე და კმაყოფილი ვიყავი და მერე გავიდოდი რუსთაველზე. გავიფიქრე, რომ აი სულ ესა ვარ. რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული საქმე და რა თქმა უნდა, ვთქვათ, ეს გადაკვალიფიცირება არის ალბათ იმაზე გათვლილი, რომ რაღაცნაირად ცოტა თითქოს ჩაგვაჩუმონ თუ ისტორიის წინაშე იქნებ ხვდებიან ის მოსამართლეებიც, რომ ძალიან ცუდად ჩაიწერება მათი სახელი და რაღაცნაირად იტოვებენ, ასე რომ ვთქვათ, თითქოს გზას, რომ თავი გაიმართლონ შთამომავლობის წინაშე. პროკურატურა გეგმავს სასამართლოს გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივროს. ბრალდების ხარე არ ეთანხმება თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას. ბრალდებული, როგორც მოგიხსენებათ, მიმდინარე წლის 23 მის თავს დაესხა პოლიციის მის სამსახურეო საქმიანობასთან დაკავშირებით და ძალადობა განახორციელა მის მიმართ. დღეს მას ბრალდება წარდგენილი ჰქონდა საქართველოს სამართლის კოდექსის 353 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისთვის. დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე იგი ცნობილი იქნა დამნაშავედ 353 მუხლის პირველი ნაწილი და თავისუფლების აღკვეთა განისაზღვრა. აღნიშნულ გადაწყვეტილებას ბრალდების ხარე მას შემდეგ, რაც სასამართლოს მხრიდან ჩაბარდება დასაბუთებული განაჩენი, თბილისის აპელაციო სასამართლოში კანონით დადგენილ ვადაში გაასაჩივრებს.
9 ოქტომბერს კი სასამართლოში ზვიად რატიანის დასკვნით პროცესს. მისი მეგობრები, ახლობლები და გულშემატკივრები ესწრებოდნენ. გადაწყვეტილების გამოცხადების შემდეგ ისმოდა შეკრებილი მოქალაქეების შეძახილები. თავისუფლება ზვიად რატიანს.